მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. 15 აპრილს მთავრობამ და საპატრიარქომ მოლაპარაკების დეტალები გაასაჯაროვეს. მთავრობის თქმით, მათ გადაწყვიტეს, რომ დიდი ზომის ტაძრებში საღდგომო ლიტურგია ჩატარდება მრევლთან ერთად და ისინი დაიცავენ დისტანციას, ხოლო მცირე ზომის ტაძრებში მრევლი არ იქნება, იქნებიან მხოლოდ სასულიერო პირები. ცოტა სხვანაირი ინტერპრეტაცია გააკეთა ამ ყველაფრის საპატრიარქომ. მან განაცხადა, რომ მცირე ზომის ტაძრებშიც იქნება მრევლი, ისინი იქნებიან ეზოში და დაიცავენ დისტანციას და საღდგომო ლიტურგია ჩატარდება კომენდანტის საათის გათვალისწინებით. დაახლოებით 9 საათი მოუწევთ მრევლის წარმომადგენლებს ტაძრებში ყოფნა. ამ ყველაფერს წინ უძღოდა ისიც, რომ პრემიერ მინისტრმა გააკეთა ერთ-ერთ ბრიფინგზე ასეთი განაცხადება: საქართველო მართლმადიდებლური ქვეყანაა. აღგვის თუ არა ეს ყველაფერი კანონმდებლობას და აყენებს თუ არა ერთ-ერთ რელიგიურ ორგანიზაციას პრივილეგირებულ პოზიციაში, ამის შესახებ ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში. ჩვენი გადაცემის სტუმარია იურისტი გიორგი მშვენიერაძე, რომელიც არის ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით, ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით. დავაზუსტებ, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა ყველა ორგანიზაციას, რომელსაც ხელმძღვანელობ. მე მაპატიეთ, არასდროს ამოვიკითხე როგორ ჩანს. დავიწყოთ შეთანხმებით, ბატონო გიორგი. თქვენ როგორ ხედავთ ამ შეთანხმებას ერთი რელიგიური ორგანიზაციისა და მთავრობის? არგოს თუ არა ეს კანონმდებლობას და აყენებს თუ არა პრივილეგირებულ მდგომარეობას ერთ რელიგიურ ორგანიზაციას, მაშინ როცა სხვა რელიგიურმა უმცირესობებმა მაშინათვე მიიღეს გადაწყვეტილება იმის, რომ დაეკეთათ ეს ტაძრები და მათ ზოგიერთმა მათგანმა, მაგალითად სომხურმა სამოციქულო ეკლესიამ, აი ეს აღდგომის ლიტურგია ჩაატარა დაკეტილ კარს მიღმა? საკმაოდ რთული და კომპლექსური საკითხია, იმიტომ ძალიან ბევრი დეტალი აქვს და არის ძალიან ბევრი ნაბიჯი, რომელიც ხელისუფლებამ ფიქრობთ არასწორად გადადგა და სწორედ ამ არასწორად გადადგმულმა ნაბიჯებმა ერთგვარ ლაბირინთში შეიყვანა თავად ხელისუფლებაც და საზოგადოებაც და ახლა ამ ლაბირინთიდან ვეძებთ რაღაც სამართლებრივ გამოსავლებს. კერძოდ იმას გულისხმობ, რომ საქართველოს კონსტიტუცია არა ორაზროვნად ამბობს, რომ საქართველო არის რელიგიურად ნეიტრალური ქვეყანა, ანუ სახელმწიფო, რომელიც რელიგიის უპირატესობას არ აღიარებს. ის აღიარებს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის განსაკუთრებულ როლს ოღონდ საქართველოს ისტორიაში, წარსულში, და ესეა ნამდვილად, მაგრამ დღეს აცხადებს წმენისა და აღმსარებლობის სულთავისუფლებას, ხოლო ამავდროულად ჩვენთან კანონის წინაშე ყველა ადამიანი განუჩვევლად რელიგიისა არის თანასწორი და ეს ეხება არა მარტო ადამიანებს, არამედ ასევე ეხება იურიდიულ პირებს, მათ შორის რელიგიურ ორგანიზაციებს. მიუხედავად ამისა, ჩვენ წლიდან წლემდე ვხედავთ, რომ რაც დრო გადის, ერთჯერ ერთი ხელისუფლება, მეორე ხელისუფლება უკვე, ესე ვთქვათ, თუ კიდე შევხედავთ, გაცილებით მეტად და მეტად თანხმობი არის ხოლმე საპატრიარქოსადმი და ეს როგორც წესი აიხნება ერთი მხრივ საპატრიარქოს ცდილობით იყოს პოლიტიკის აქტიური მონაწილე, რაღაც პოლიტიკური ცხოვრების ერთგვარი ზედამხედველი, მოისაზღვროს, ესე ვთქვათ, მოინიშნოს გარკვეული საზღვრები, რომელშიც მას, მის სიტყვას გადამწყვეტი მნიშვნელობა უნდა ჰქონდეს სახელმწიფოში. და მეორე მხრივ ამას, რაც უფრო ნაკლები ხარდაჭერა აქვს ხოლმე ხელისუფლებას, უფრო და უფრო მეტად ეგუება და აღიარებს. ეს ერთგვარი წარსულში დაბრუნება, იმიტომ რომ მსმენელმა უნდა იცოდეს, რომ მანამ სანამ რესპუბლიკური მართველობები ჩამოყალიბდებოდა, მანამ სანამ ადამიანები გადაწყვეტენ თავად ვინ იქნებოდა მათი ხელისუფალი, არსებობდა ეგრეთ წოდებული დუალისტური მართველობა, სადაც ერთი მხრივ საერო ხელისუფლება და მეორე მხრივ საეკლესიო ხელისუფლება იყო ორი ძირითადი წამყვანი. ისინი ზოგიერთ ქვეყანაში შეხმატკბილებულად ცდილობდნენ საკუთარი ძალაუფლების გამტკიცება, ზოგიერთ ქვეყანაში გარდაუვალი იყო მათ შორის კონფლიქტების არსებობა და ურთიერთჩარევა საქმიანობაში, მაგრამ კაცობრიობამ ამას თავი წარსულში დააღწია და ჩვენ ახლა ვართ სიტუაციაში, როდესაც წარსულში ვრუნდებით. ეს არ არის უბრალოდ თეორიული საკითხი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრაქტიკული საკითხი მათ შორის, იმიტომ რომ ამაზეა დამოკიდებული თეორი ჩვენი მოქალაქის მომავალში ცხოვრების, ასე ვთქვათ, ბედი, როგორი იქნება ჩვენი მომავალი, იმიტომ რომ ჩვენ და გვესმოდეს, რომ სწორედ ის მართლობის ფორმა, რომელშიც არ რომელსაც იყენებს ცივილიზებული სამყარო, სადაც ხალხი მართავს სახელმწიფოს, სადაც ხალხი მართავს და მის მიერ არჩეულია ადამიანები მართავენ რაციონალური საჭიროებებით და არა რელიგიური დოგმებით, არის სწორედ ის ფორმულა, რომელმაც კაცობრიობას მოუტანა გაცილებით უკეთესი ცხოვრება, მოუტანა უკეთესი შესაძლებლობები, გაახანგრძლივა სიცოცხლის ასაკი, გააუმჯობესა ჯანდაცვის ხარისხი და მათ შორის სოციალური პირობები. სამწუხაროდ ამას ვერ იაზრებს სათანადოდ ალბათ ვერ ჩვენი ხელისუფლება, აღარ ვლაპარაკობ ბევრ სასულიერო პირზე,
რომელიც არათ აგიდებთ ამ პრინციპს და ისინი არც მალავენ პრინციპში ერთი თუ საეკლესიო ხელისუფლების წარმომადგენლები რომ მათ სურთ დაბრუნება წარსულში სადაც ეკლესიას აქვს გადამწყვეტი როლი ერთგვარი ვეტოს უფლება საერო გადაწყვეტილებებზე და მეორე მხრივ ამ პოზიციას ნელ-ნელა და უფრო და უფრო მეტად ეგუება ხელისუფლება ეს არის ერთგვარი იმუნიტეტის ასულიერო პირების შესაძაც ისინი ჩადიან სამართალდარღვევებს ან ძალადობენ ადამიანებზე ვისი თვანათები მომწერენი ჩვენ 2013 მაისს ვიყავით არა მინდა ჭილა ეს არის შემდგომ პერიოდში კატასტროფულად მზარდი ესე ვთქვათ ტენდენცია ხელისუფლების მხარდაჭერის ერთი კონკრეტული რელიგიური ორგანიზაციისადმი ეს მათ შორის გულისხმობს ქონების ზრდას გადაცემას მათ შორის აეხლახანს განიხილებოდა კანონპროექტი მოიხსენებოდა რომ კიდე დამატებით რაღაც 20 კილომეტრიანი ზონები უნდა შეუქმნან მონასტრებს ტყეები უნდა გადაცენ საკუთრებაში ან წარსულში როგორც იყო ხო ეკლესიას უნდა კონდეს მიწები უნდა კონდეს ტყეები და უნდა ყავდეს ხმები ანუ ამის კერნი მივიღოთ რეალურად და ხელისუფლება ამაში სამწუხარო ძალიან ძლიერ თამაშობს ამიტომ ეს გამოხატულებას რასაც ახლა ხედავთ ეს არის რომ ხელისუფლებამ თქვა რომ მე არ ვარ საერო სუვერენი რომელსაც შემიძლია მე ვმართო სახელმწიფო მე მივიღო გადაწყვეტილებები რაციონალური საჭიროებებით არამედ მე იზოლებული ვარ ან თავს ხრი სასულიერო ხელისუფლების წინაშე და ირაციონალური არგუმენტების არსებობის პირობებში მე ამ არგუმენტებს გავიზიარებ. ხო მეტი არაფერი იყო თუ არა მაგათა გუშინდელი განცხადება ქალბატონი დიკარაძის რომ მან არ იცის მეცნიერული კვლევით არ დადასტურებულა ერთი და იგივე ჭურჭლით გადადის თუ არა ესე ვთქვათ ვირუსი ხო? აი წარმოუდგენელი რაღაც არის. ამას გვეუბნება სასულიერო პირი, რომელიც ამბობს მეორე მხრივ ცოტა სხვა სიტყვებით, რომ 1000 გრადუსზე ცხლდება უხილავად კოვზი და კლავს ვირუსებს. აი დაახლოებით ესეთ ლექსიკით ველაპარაკება ხელისუფლებას. აი მას შემდეგ რაც ეს შეთანხმების თუ მოლაპარაკების არ ვიცი დეტალები გასაჯაროვდა და აღმოჩნდა რომ რეალურად არაფერი შეიცვალა ხო ამ მოლაპარაკებისთვის საპატრიარქოსთვის, ხო? ყველაფერი დარჩა უცვლელი ერთ-ერთი კომენდანტის ასაკს დათანხმდნენ რომ კი ბატონო კომენდანტის ასაკის პერიოდში, მაგრამ როგორც აღმოჩნდა ბოლოს ეს ეს კი არ არის სრულად შესრულებული, იმიტომ რომ დღეს გახდა ცნობილი ეს კომენდანტის საათი არ გავრცელდება სასულიერო პირებზე, არ გავრცელდება სტიქაროსნებზე და ასე შემდეგ. და ამას გამოიხმაურნე სხვა რელიგიური უმცესობის წარმომადგენლები და თქვეს რომ აი მათთვის თუ მუშაობს ეს კანონი, რატო არ მუშაობს? აი მაგაში თავში აღნიშნე თაკო რომ ერთ-ერთი პრობლემა რაშიც იყო არის რომ ხელისუფლებამ არასწორი გზები აირჩია ამ ურთიერთობებში ვებში შესასვლელად კერძოდ იმას გულისხმობ რომ აკრძალვები და შეზღუდვები რომელიც მან საგანგებო მდგომარეობის პირობებში გამოიყენა ან ზოგადად საგანგებო მდგომარეობაში მოიღო ყველამ კარგად ხედავდით რომ ეს იყო რეალურად მიმართული მისი სურვილი ეს იყო რაღაცნაირად მოეთოქა საპატრიარქო მაგრამ მე ვიტყოდი რომ ეს სამართლებრივად არასათანადოდ გამოსადეგი საშუალებები იყო. როდესაც ჩვენ წმენის თავისუფლებაზე ვლაპარაკობთ, კონსტიტუცია არ იძლევა წმენის, მათ შორის მისი გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვას საგანგებო პირობებში დეკრეტის საფუძველზე, არამედ ის მხოლოდ ორ გამონაკლის ადგენს, როდესაც კანონის შესაბამისად არის შესაძლებელი და არა დეკრეტის შესაბამისად წმენის თავისუფლების გამოხატვის შეზღუდვა, მათ შორის რიტუალებში მონაწილეობის შეზღუდვა, როცა ეს ადამიანთა ჯანმრთელობას ან სხვათა უფლებებს ეხება. ამიტომ ხელისუფლებას აქ უნდა ემოქმედა საზოგადოების ჯანმრთელობის შესახებ კანონმდებლობის შესაბამისად ან მოეგო დრო, იმიტომ რომ მას საკმაოდ დიდი დრო ჰქონდა და ფაქტობრივად ორი თვე და სათანადო ცვლილებები განახორციელებინა კანონში ორდინალური წესით, ჩვეულებრივი წესით და დამატებით რეგულირებები შემოეღო. დღესაც გვეუბნება საზოგადოების ჯანმრთელობის შესახებ კანონი, რომ აკრძალულია ნებისმიერი პირის მიერ ადამიანის მიერ ისეთი ქმედების განხორციელება, რომელიც შესაძლოა ხელს უწყობდეს საშიში ვირუსის გავრცელებას. და სხვა არაფერია ეს, თუ არა მომსახურების მიერ ერთი და იგივე შენობაში ზიარების ჩატარება, ლიტურგიის ჩატარება და ადამიანების ერთად ყოფნა. თუმცა ხელისუფლება ამ ნორმას არ იყენებს, ცოცხალი თავით ესე ვთქვა, მიცდილობს გვერდი მოუაროს, ყველაფერს ოღონ არ შეზღუდოს პირდაპირ ეკლესია, არ დაერქვა სამას სახელი, რომ ხელისუფლებამ შეზღუდები დაუწესა ეკლესიას. რითი არის ეს განპირობებული, ხო, რაღაც შიშებით? რომ ვაი რა სიტყვის ის ადამიანები, რომლებიც ჩვენი მხარდამჭერები არიან და ამავდროულად უარყოფენ მეცნიერულ შეხედულებებს ჯანდაცვის საკითხებთან დაკავშირებით და საკუთარ გადაწყვეტილებებს ხსნიან ან ამართლებენ რელიგიური მიდგომებით. ეს საკითხი სწორედ ის არის საკვანძო საკითხი, რასაც ეს ვთქვათ, პრობლემად ვხედავ ჩვენ, მე პრობლემად ვხედავ ესე ვთქვათ და ერთგვარ ჩიხში შეიყვანა ყველაფერი. ეს დღეს საპატრიარქომ რო თქვას, რომ მე ვატარებ წირვას, რაც ვარ ღვევ, ფორმალურად რო თქვა, არაფერსაც არ არღვევს, იმიტომ რომ ხელისუფლების შეზღუდვა, რომელიც ამბობს, რომ ეს სამი ადამიანი არ უნდა შეიკრიბოს, სამზე მეტი ადამიანი ვერ გავრცელდება რელიგიურ რიტუალთა მიმართებაში. რელიგიურ რიტუალებზე ვრცელდება სხვა მუხლი, კონსტიტუციის სხვა მუხლი არის დაცული და ხელისუფლებას თავი შეკავს ამ ჩიხში საკუთარი თავი. რო არაფერი ვთქვათ, დისკრიმინაციულ მოპყრობაზე თქვენ ამ საკითხსაც შეეხეთ, როდესაც
სხვა რელიგიურ ორგანიზაციებს იძულებით ახასრულებინებენ ამას, მაგრამ როცა ნახეთ ხო ბატონ მირტაგის შემთხვევა, როდესაც მან რიტორიკულად იკითხა, რომ თუ კი ასია რამადანი მოდის და მაშინ მეჩევალ მეჩეთში და ის მეორე დღეს სუსმა დაიბარა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა, როცა ამას არა მარტო ამბობენ, არამედ ღია და აშკარა დაკეთებენ, ჩვენ რამდენიმე დღესაც წავლივნახეთ, როცა ეს მოთხოვნები დაიღო არ შესულდა და ისიც ვნახეთ, რომ ხელისუფლება არათუ იმ სადმე იბარებს, არამედ დაბარებულზე თავად მიდის და კალთებს უკოცნის, ესე ვთქვათ, სასუდრო პირებს. ეს არ არის ბრძოლა, ეს მინდა ხაზგასმულად, ეს არ არის ბრძოლა რომელიმე რელიგიის წინააღმდეგ. ეს შეზღუდვები არის რელიგიურად ნეიტრალური საკუთარი შინაარსით. ეს არ არის, რომ ვიღაცა ერთვის მართლმადიდებლობას ან ვიღაცა ერთვის ისლამს. აქ საუბარია, რომ ხელისუფლება ვერ იხელმძღვანელებს რელიგიური დოგმებით. მან მეცნიერული დაკვირვების შესაბამისად უნდა იმოქმედოს, რასაც ეუბნებიან ექიმები, ისე უნდა იმოქმედოს და მათ შორის ამან დროებით შეიძლება გამოიწვიოს კონკრეტული რელიგიური რიტუალების შესრულების შეზღუდვა. ეს არის აქ გამსაზღვრელი. ექიმები ახსენეთ, ბატონ გერგი. მე მახსოვს თავი და როდესაც ასე რთულად არისო ხო საქართველოში სიტუაცია, მაშინ არც ექიმები არ ამბობდნენ ასე პირდაპირ, რომ არ უნდა მისული ყველა ადამიანები ეკლესიაში. ისინიც ძალიან იკავებდნენ თავს, ძალიან მორიდებულები იყვნენ ამ საკითხზე, ამბობდნენ, რომ ისე იმოქმედებენ, როგორც მაგალითად პატრიარქი გადაწყვეტს, როგორც სასულიერო პირები გადაწყვეტენ და ასე შემდეგ. ანუ პირდაპირი მოწოდებები მე გავიგე ალბათ რამდენიმე დღის წინ და აი უსმენით უხელ მაგალითად გამყრელიძეს იმნაძეს, როცა ახლა გადავიდნენ გადაწყვეტილების შეთანხმებული შეთანხმების შემდეგ, როცა უკვე მიღწეულია რაღაც შეთანხმება და მოლაპარაკება უკვე დასრულებულია, ამის შემდეგ იხვეწებიან ისინი, რომ ადამიანები არ წავიდნენ ეკლესიაში. ანუ როგორ ფიქრობ, ასეთი მოწოდებები, ასეთი ხვესნამუდარა, ხო ასე ვთქვათ, რო ყოფილიყო იქამდე, სანამ ასეთ სიტუაციაში ჩავარდებოდ, იქამდე სანამ ეს მოლაპარაკება შედგებოდა, მიიღებდი თუ არა სხვა შედეგს? ო, აი სიცის სწორედ იმან, რომ როცა ექიმი გესაუბრება მედიცინაზე, მედიცინით უნდა გესაუბროს და არა რელიგიით. და ეგ არის ძალიან არასწორი, იმიტომ რომ ხა მე არა ვარ სამედიცინო წრის წარმომადგენელი ბუნებრივია, მაგრამ ნამდვილად ვიცი, რომ თანამედროვე მედიცინა დარვინიზმის თეორიას ემყარება, ესე ვთქვა, და არა ბიბლიურს. ამიტომ ეს როცა ექიმი საუბრობს მედიცინაზე, მისი არგუმენტები სამედიცინო უნდა იყოს და არა რელიგიური. მე მგონია, რომ ეს ხა ექიმებზე როცა ვაპარაკობ, თქვენ ალბათ 2-3 ადამიანს გულისხმობ საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ იყვნენ საპირისპირო განცხადებებს აკეთებდნენ, უბრალოდ ისინი ხელისუფლების სახელით არ გვესაუბრებოდნენ. თუ კი საუბარია ბატონ გამყრელიძეზე, მიგვიგე ბატონ ბაატაზე, მინაძეზე, აქ მე ვფიქრობ, მაინც პოლიტიკა იყო გარეული მათ საუბარში და ცდილობდნენ რაღაც დათფობის პოლიტიკა ეწარმოებინათ თავად საპატრიარქოსთან და მათ ალბათ ჰქონდათ მოლოდინი, რომ ამ ტიპის ლექსიკის გამოყენებით გარკვეულ დათმობებზე წამოიყვანდნენ, ანუ უკვე ეს წარმოდგენის იყვნენ, ესე ვთქვათ, მათი თვალსაზრისით საპატრიარქოზე და მეოდებოდნენ სხვა გადაწყვეტებას. როგორც აღმოჩნდა, ესე არისო, მათმა რიტორიკამ არ გაჭრა, ხოლო მანამდე გაკეთებულმა განცხადებებმა კიდე უარყოფითი შედეგი მოუტანა საზოგადოებას გაცლებით მეტი, ვიდრე შეძლო დადებითი მოეტანა. ამიტომ ეს ალბათ მაგალითია ყველასთვის, რომ ვიცოდეთ, რომ როცა შენ საკუთარ ფუნქციას ასრულებ, უნდა იხემძღვანელო იმ წესებით, რომელიც შენი ფუნქციის შესრულების დროს შენთვის არის დაწესებული, ხოლო ეხლა საკუთარ ოთახში რო დარჩები, საკუთარ ნელოთახში, როგორც ახალ აღთქმაშია, შედი და იბოცე, ამას არავინ არ გიქცის, არავის არ უშლის, ეს შენი პრივატული, ინდივიდუალური, ინტიმური სფეროა, მაგრამ არ შეიძლება ხალხს მედიცინის მუშაკები რელიგიური დოგმებით ელაპარაკებოდნენ და მის მიხედვით განსაზღვრავდნენ, როგორ მოიქცევა საზოგადოება. აი ამ სიტუაციაში როგორ ხედავთ გამოსავალს, ანუ რა შეიძლებოდა გაეკეთებინა მთავრობას იგივე ამ მოლაპარაკების თუ შეთანხმების დროს, რა შეიძლებოდა შეეთავაზებინა საპატრიარქოსთვის, ან საერთოდ უნდა შეეთავაზებინა თუ არა რაიმე საპატრიარქოსთვის, იმისთვის რომ არ მიიღო ის, რასაც მიიღებს და მიიღებთ კიდევ რამდენიმე დღეში? ო, რთული საკითხია და ეს საკითხი ამ პრობლემია, ამ პრობლემას თავიჩინა ეხლა, თორე თავად პრობლემა არსებობს დიდი ხანია და ჩვენ როცა ამ პრობლემაზე ვსაუბრობთ მანამდე, რაღაც გვეუბნებიან, რომ არ არის ეს პრობლემა, არ არსებობს და თითქოს ვიგონებთ ჩვენ რაღაცებს, ხო? ეს ხო თვალსაჩინო იყო ამ წლების მანძილზე, რომ საპატრიარქოს გავლენა წლიდან წლამდე იზრდება საერო ხელისუფლებაზე და სახელმწიფო უფრო და უფრო შორდება სეკულარული, ანუ საერო სახელმწიფოს პრინციპებს. ამიტომ ეხლა ამან უფრო თავიჩინა, კარგი მაგალითი არის, ესე ვთქვათ, კარგი კარგად გამოჩნდა, ესე ვთქვათ, ეს პრობლემა მისი არსი და ბუნებრივია მისი გადაჭრა დღეს არ არის ესე იოლი, იმიტომ რომ
თქვენ არ ფიქრობთ რომ რაღაც საერო ხელისუფლებაში ყველა ისე ფიქრობს როგორც მე და თქვენ საუბრობთ ახლა აქ ან როგორც მაგალითად ამირან გამყელძე მესაუბრებოდა ან პატა იმნაძე ან ზოგიერთ შემთხვევაში ზოგიერთი პოლიტიკოსი მათ შორის პრემიერ-მინისტრის პრესპიკერი არა ეგრე არ არის იმიტომ რომ თქვენ ყავთ იქ მინისტრები ჩვენ ყავთ იქ მინისტრები რომლებიც პირიქით სხვა რამებს ლაპარაკობენ ხო აბსოლუტურად განსხვავებულს ამისგან და რაღაც შეგინდა შინაგან საქმეთა მინისტრი ავიღოთ გინდა თავდაცვის მინისტრი ავიღოთ უფრო მეტიც თავად ამ ესქოთ სეკულარიზმის მოშლამ მოყევამ ღრმად მოიკიდა ფეხები სახელმწიფო ინსტიტუციებში შეგვიდა და ეს არის პრობლემა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური რეალურად ქვეყანაში სახელმწიფო უშიშროების დაცვით კი არ არის დაკავებული, არამედ მართლმადიდებლობის დაცვით არის დაკავებული და ახლა თქვენ სამცხე ჯავახეთში კარგად გახსოვთ ხო ეს ფაქტები, როცა პოლიცია და უშიშროების სამსახურები როგორ მუშაობენ რელიგიური უმცირესობების წინააღმდეგ ქვეყანაში აბსოლუტურად პირდაპირი მნიშვნელობით. ამიტომ ეს უფრო ღრმა პრობლემაა და სახელმწიფო ინსტიტუტების ყობას იწვევს ესეთი დამოკიდებულება, იმიტომ რომ რეალურად როცა საკითხი დადგება, რომ შეიძლება სახელმწიფოს მოუწიოს მკაცრი ზომების დაწესება, მისი აღსრულებელი არის თუ არა აპარატი, აი ეგ არის. თუ კი სახელმწიფოს მოუწევს გარკვეულ მომენტში რელიგიური დოგმების საწინააღმდეგო წასვლა, იმიტომ რომ ეს მისი კონსტიტუციური ვალდებულება ამ ნორმებს აღასრულებს თუ არა ინსტიტუტები. აი ეს არის სერიოზული პრობლემა მათ შორის და რა უნდა გაეკეთებინა ამაზე? ვიყოთ ახლა ჩვენ არანაირად არ ვარ მომხრე რომ ახაზე რაღაც რადიკალიზება მოხდეს და სადღე ჯარი ჩააკენონ, ეს რაღაც უკიდურესი ზომებია და ამისკენ ამდივარ, მაგრამ მინიმუმ სახელმწიფოს უნდა შეძლოს კაცი და მკაფიო გზავნილების გაგზავნა, თუნდაც ვერბალურ დონეზე. არა იმის მოჩლეფით, როგორც ამას ვხედავთ ჩვენ, არამედ პირდაპირი გზავნილების და თქმის რომ ეს არის ჩვენი კონსტიტუცია, ეს არის ჩვენი კანონმდებლობა, ყველა, მათ შორის პატრიარქიც, ეპისკოპოსებიც, ყველა ვალდებული ხართ ამას დაემორჩილოთ. თქვენ თუ კი ამას არ ემორჩილებით, ამას ღიად ამბობთ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ხართ კანონგარეში და მოქმედებთ ისე, როგორც კანონგარეში ადამიანებზე, კანონის გვერდის ავით მოქმედ ადამიანებზე მოქმედებს სახელმწიფო. სახელმწიფოს არ უნდა შინოდეს არც საცულერო პირის დაჯარიმების, არც იმ ადამიანის, ვთქვათ, დაჯის, რომელიც ზობაზე რაც ხედავდით, ეხლა რამდენი სამართა დარღვევა იყო, ხო თავად პრემიერმაც აღნიშნა ეს ყველაფერი. სახელმწიფოს იაგრება იყო ნულოვანი. ადამიანმა 9 ტიტა გაყიდა და იმას უცებ დააჯარიმა 300 ლარი. აი ეს არის მთელი ვთქვათ, პრობლემის ილუსტრაცია, ხო, რაში ვცხოვრობთ. ამიტომ რა უნდა გაეკეთებინა? ბევრი რამის გაკეთება შეიძლება აქამდეც, მათ შორის ენის მოჩლებით არ უნდა ელაპარაკა სახელმწიფოს და ბევრი რამ შეიძლება უფრო მკაცრი ყოფილიყო და მკაფიო ყოფილიყო, არა სასტიკი, არამედ მკაფიო ყოფილიყო და ახლა შეუძლია სახელმწიფო, მე ფიქრობ, რომ მაინც რაღაცებს გააკეთებენ. მე ფიქრობ, რეგულაციები, რომელიც შემოიჭრა სასაფლაოებთან დაკავშირებით, იყო ძალიან სწორი და კარგი გზავნილია, იმედი ამის აღსრულება მოხერხებადი იქნება და მე ფიქრობ, კომენდანტის საათში თუნდაც ავტომობილებს შეძლო ახლა უცხოელად თქვა, თორე რეალურად საუბარია, რომ აღგომას ხალხი არ მიდის ეკლესიებს, ეგ არის ამ შეზღუდვის არსი, უხედავად იმისა, რომ გაბატონებად კარაზე მუშინ სხვა რამე თქვა, ხო? ანუ არსი ეგ არის. ამიტომ იმედი მაქვს, რომ გარკვეულ ძალისხმევას სახელმწიფო მაინც მიმართავს, რომ ეს შეზღუდვები რაღაცნაირად დასრულდეს, ძნაღდებ შემთხვევაში საკუთარ თავს და საკუთარ ხალხს გაწირავს. იმიტომ რომ თავადაც იციან, რომ ვერ გაუმკლავდება ჩვენი ჯანდაცვის სისტემა იმ დაწოლას, რომელიც შეიძლება მივიღოთ და ეს არ შეეხება მარტო რიგით ადამიანებს, შეეხება მინისტრსაც, შეეხება მთავრობასაც და შეეხება სასულიერო პირებსაც. ეს იქნება მთელი ქვეყნისთვის კატასტროფა. ეს იქნება სული რეპუტაციული განადგურება ყველასთვის, თავრობისთვისაც და თავად ეკლესიისთვისაც. ამიტომ იმედი მაქვს, რომ გონიერებას კიდევ უფრო მეტად გამოიჩენენ და საფხეს უფრო უკეთ გაანალიზებენ და ისე იმოქმედებენ. ა კიდევ ერთი საკითხი მინდა ბატონ გერგი, ბოლოსკენ მივდივართ უკვე. რელიგიის საკითხი სახელმწიფო სააგენტო ყავს ასეთი, რომელიც არის სახელმწიფო ორგანო, ხო, ასე ვთქვათ, რა შეიძლება ამ ხამხნის განმავლობაში არანაირი კომენტარი, არანაირი განცხადება არ გამიგია მათგან, მათი კომპეტენცია იყო თუ არა მსგავს საკითხების წარევა და რაღაცნაირად რეგულირება ამ ყველაფერს და რა შეიძლება მათ გაეკეთებინათ, იმიტომ რომ ისინი ხო არიან ვალდებულები პირდაპირ რაღაც რჩევები მისცენ პრემიერ-მინისტრს, მთავრობას და ასე შემდეგ. ანუ მოლაპარაკებები მაინც ეს არ მოყოლ შემთხვევაში რელიგიური საკითხები. ანუ სახელმწიფო დავარქვათ ყველაფერს, რელიგიის საკითხთა სააგენტო სინამდვილეში არის საპატრიარქოს გავლენის ქვეშ მყოფი სახელმწიფო ინსტიტუცია, რომელიც გავს საბჭოთა პერიოდში არსებულ რელიგიურ საკითხთა სამართველოს, რომლის ფუნქციაც მაშინ განსხვავებით დღევანდელისგან ცოტა განსხვავებული იყო. მაშინ ყველა რელიგიურ ორგანიზაციას ის მართავდა, ანუ ის განაგებდა. დღეს რეალურად ამ თავად რელიგიის საკითხთა სააგენტოს ელგვარ გავლენას მასზე, როგორც თემთავრობაზე ახდენს საპატრიარქო, ხოლო რელიგიურ საკითხთა სააგენტო დაინტერესებულია სხვა რელიგიური ორგანიზაციების მართვის
ბერკეტების მოპოვებით. ანუ რეალურად ის ერევა მუსლიმი თემის და ნაციის ყოველ შემთხვევაში აქტიურად არის ორგანიზაციები, რომლებიც არემორჩილებიან, მათი თქვათ იგივე თქვათ სომხური ეკლესიის და ასე შემდეგ სხვა რელიგიური უმცირესობების კონტროლია, კონტროლი მიაჩნია ფუნქცია და არა რელიგიური თავისუფლების დაცვა და არა რაიმენაირი ზეგავლენის კონის შესაძლებლობა გააჩნიეს, არანაირი გავლენის საშუალება არ აქვს საპატრიარქოს. მე ვფიქრობ, რომ თავად ეს რელიგიის აქტთა სააგენტო არის ჩვეულებრივი ხშირად ამბობ ხოლმე რაღაც სახელისუფლებო ხორცმეტი, რომელიც არ შეფერის დემოკრატიულ ქვეყნებს და პირიქით ჩვენ მისგან რაიმის გაკეთებას კი არ უნდა ველოდოთ, იმას უნდა ველოდოთ, რომ ეს სააგენტო საერთოდ და გაუქმდეს. ალბათ მიაქცევენ ყურადღება შესაბამისი ორგანოები. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგი საუბრისთვის. მადლობა თქვენ. დაგიმშვიდობებით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ვეთყვიდობ ჩვენთან იყო იურისტი გიორგი მშვენიერაძე, საუბრობდით თავრობისა და საპატრიარქოს შეთანხმების შესახებ. მომავალ პარასკევამდე გიმშვიდობებით ნახვამდის. კარგად იყავით.